თავი მეცხრე. დარიო სახაშვეროშის ძის, მოდგმით მიდიელის მეფობის პირველ წელს, ქალდეველთა სამეფოზე რომ გამეფდა, მისი მეფობის პირველ წელს მე, დანიელმა, წიგნებიდან გავიგე რიცხვი იმ წლებისა, რომლებზეც უფლის სიტყვა იყო წინასწარმეტყველ იერემიას მიმართ, იერუსალიმის 70-წლიანი გაუკაცრიელების შესახებ. პირი ვიბრუნე უფალი ღმერთისკენ და ლოცვითა და ვედრებით შევებედრე მარხვაში, ჯვალოსა და ნაცარში. ვილოცე ჩემი უფალი ღმერთის წინაშე, ვაღიარე და ვუთხარი. ოხუფალო, დიდებულო და მრისხანე ღმერთო, აღთქმასა და წყალობას რომ უნახავ შენს მოყვარულებსა და შენი მცნებების დამცველთ. აჰა, შევცოდეთ, ურჯულოებას ვიქმოდით. ბოროტს ჩავდიოდით და ვჯიუტობდით. გადავუხვიეთ შენს მცნებებსა და დადგენილებებს. ყურს არ ვუგდებდით შენს მსახურ წინასწარმეტყველთ, შენი სახელით რომ ელაპარაკებოდნენ ჩვენს მეფეებს, ჩვენს მთავრებს, ჩვენს მამებსა და ქვეყნის მთელ ხალხს. სიმართლე შენ გეკუთვნის უფალო. ჩვენ კი დღეს სირცხვილი გვაქვს სახეზე, იუდას კაცებს, იერუსალიმის მკვიდრებს. თელს ისრაელს, ახლო თუ შორეულ ქვეყნებში მყოფებს, სადაც განდევნე მათი ორგულობის გამო, შენს მიმართ რომ გამოიჩინეს. უფალო, ჩვენს მეფეებს, ჩვენს მთავრებს, ჩვენს მამებს სირცხვილი აქვთ სახეზე, რადგან შევცოდეთ შენს წინააღმდეგ. უფალო, ღმერთო, მოწყალე ხარ და შენთანაა პატიება, ჩვენ კი განგიდექით. ყური არ დავუგდეთ უფლის, ჩვენი ღმერთის ღმას, რათა გვევლო მისი რჯულის მიხედვით, თავის მსახურ წინასწარმეტყველთა ხელით რომ დაგვიდო წინ. დიახ, მთელმა ისრაელმა დაარღვია შენი რჯული და გადაუხვია მისგან, შენი ხმა რომ არ გაეგონა. ამიტომაც გვიწია იმ წყევლამ და ფიცმა მოცეს, ღვთის მსახურის რჯულში რომ სწერია, რადგან მის წინააღმდეგ შევცოდეთ. დაადასტურა თავისი სიტყვა, რომელიც თქვა ჩვენზე და ჩვენს მსაჯულებზე, სამართალს რომ გვიჩენდნენ, და დიდი უბედურება დაგვატეხა თავს. არაფერი მომხდარა იმის მსგავსი მთელ ცისქვეშეთში, იერუსალიმში რომ მოხდა. როგორც მოსეს რჯულში სწერია, ყველა ეს უბედურება დაგვატყდა თავს, მაგრამ მაინც არ ვეძიებდით ჩვენი უფლის, ღმერთის წყალობას, რომ მოქცეულიყავით ჩვენი ურჯულოებიდან, და შეგვეგნო შენი ჭეშმარიტება. ამიტომაც დაგვატეხა თავს უფალმა ეს უბედურება, რადგან მართალია უფალი, ჩვენი ღმერთი, თავის ყველა საქმეში, რომელიც მან მოიმოქმედა. მაგრამ ჩვენ მაინც არ ვუგდებდით ყურს მის ხმას. ახლა კი, უფალო, ღმერთო ჩვენო, რომელმაც შენი ძლიერი ხელით გამოიყვანე შენი ხალხი ეგვიპტის ქვეყნიდან და სახელი გაითქვი დღეს რომ გაქვს, შევცოდეთ და ბოროტად მოვიქეცით. უფალო, მთელი შენი სიმართლით განარიდე შენი რისხვა და გულის წყრომა, შენს ქალაქ იერუსალიმს და შენს წმიდამთაც, რადგან ჩვენი ცოდვებისა და ჩვენი მამების ურჯულოების გამო არიან იერუსალიმი და შენი ხალხი შერცხვენილნი ყველა ჩვენს გარშემო მყოფთაგან. ახლა კი, ღმერთო ჩვენო, ისმინე შენი მსახურის ლოცვა ვედრება და შენი გულისთვის კეთილგანწყობით მოხედე შენს გაპარტახებულ საწმინდარს უფალო. ღმერთო ჩემო, ყური მომაპყარ და ისმინე. თვალები გაახილე და ნახე ჩვენი აოხრება და ქალაქი, რომელსაც შენი სახელი ჰქვია. რადგან ჩვენი დამსახურების გამო კი არ მოგვაქვს შენს წინაშე ჩვენი საведრებელი, არამედ შენი უდიდესი მოწყალების გამო. უფალო ისმინე, უფალო მოგვიტევე, უფალო შეისმინე და იმოქმედე. არ დააგვიანო შენს გამო, ღმერთო ჩემო, რადგან შენი სახელი ეწოდება შენს ქალაქსა და შენ სერს. ჯერ კიდევ ვლაპარაკობდი, ვლოცულობდი და ვაღიარებდი ჩემი და ჩემი ხალხის, ისრაელის ცოდვებს და ვევედრებოდი უფალს, ჩემს ღმერთს, ჩემი ღმერთის წმიდა მთის გამო. ჯერ კიდევ ვლოცულობდი, რომ კაცი გაბრიელი, რომელიც ადრე ხილვაში ვიხილე, მომიახლოვდა დაღლილ დაქანცულს, საღამოს მსხვერპლ შეწირვის ჟამს, შემაგონა, მელაპარაკა და მითხრა. დანიელ, ახლა გამოვედი, რომ მოქცე წვდომა და გონიერება.
შენი ვედრების დასაწყისში გამოვიდა სიტყვა და მოვედი, რომ გაცნობო იგი, რადგან დიდად პატივდებული კაცი ხარ. ჩაუკვირდი ამ სიტყვას და ჩაწუდი ხილვას. 67 შვიდეულია დადგენილი შენი ხალხისა და შენი წმიდა ქალაქის დანაშაულის აღსაკვეთად და ცოდვისთვის ბოლოს მოსაღებად, რათა გამოსყიდულ იქნას ურჯულოება და დამყარდეს საუკუნო სიმართლე, რათა დაიბეჭდოს ხილვა, წინასწარმეტყველება და ცხებული იქნას წმიდათა წმიდა. ოღონდ იცოდე და ჩაწვდი. იერუსალიმის აღდგენისა და აშენების ბრძანების გამოსვლიდან ცხებული მართველის მოსვლამდე იქნება 7 შვიდეული და 62 შვიდეულში ხელახლა აშენდება იერუსალიმი, თავისი მოედნითა და თხრილით, ძნელბედობის ჟამსაც კი. 62 შვიდეულის შემდეგ მოიკვეთება ცხებული და მას არაფერი დარჩება. ქალაქსა და საწმიდარს მომავალი მთავრის ხალხი დაანგრევს და მისი აღსასრული წარღვნასავით მოვა. აღსასრულის დადგომამდე იქნება ომი. გაპარტახებანი გადაწყვეტილია. იგი მრავალთან განამტკიცებს აღთქმას ერთ შვიდეულში, ხოლო შვიდეულის ნახევარში შეაჩერებს მსხვერპლსა და ძღვენს. სიბილწე და უკიდურესი გატიალება იქნება იმ ადგილზე, სანამ დადგენილი განადგურება არ ეწევა ამ აოხრებელს.